ჯანდაცვის მინისტრი ანდრია ურუშაძე თბილისში ვიზიტით მყოფ გაეროს წარმომადგენლებს შეხვდა. მინისტრმა დელეგაციის წევრებთან ერთად ფსიქიკური ჯანმრთელობის ცენტრი მოინახულა და სტუმრებს ის რეფორმები გააცნო, რომელიც ქვეყანაში ამ მიმართულებით მიმდინარეობს. გაეროს წარმომადგენლებმა ასევე ახლახანს რეაბილიტირებული კლინიკა დაათვალიერეს. Problem for their family members. Most of them will vote you because you do health reforms. They want our patient. Even we prepare some photos about აი ეს კარგ სურათებს იღებს ფოტოგრაფიებს. ჩვენ განვახორციელეთ სერიოზული რეფორმები, რომლის ფარგლებში აშენდა ახალი დაწესებულებები, მოხდა რეაბილიტაცია უკვე არსებული ფსიქიური ჯანდაცვის ცენტრების. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერა სწორედ კვალიფიციური და ხარისხიანი მომსახურების განვითარებაში, მომზადდა მოდულები სასწავლო, გადამზადდა პერსონალი. I really think that the society ჯანდაცვის მინისტრთან ერთად ფსიქიატრიული დაწესებულება დავათვალიერე. ვფიქრობ, პირობები პაციენტებისთვის მისაღებია. აქ გაეროს განვითარების პროგრამის ფარგლებში მედიკოსებმა გადამზადების კურსი უკვე გაიარეს. სამომავლოდ თანამშრომლობას ამ სფეროში კვლავ ვაპირებთ.